საალმებით მეგობრებო, აქ აღნიშნეს, რომ მე ვარ სვანი, სამწუხაროდ, სამარცხინოდ ჩემ და რომელმაც არ იცის სვანური. მაგრამ ვერ ვნახე ვერავინ თბილისში ვინც იცის სვანური და იქნებ დამეხმაროთ და გამონინოთ და დამერწმუნოთ. მე როგორც ყველა თქვენგანი ვარ ძალიან ნიჭიერი და მისწავლი ძალიან ჩქარა, სიტყვას მისვლები, მეტი რა ვქნა. აღფოვანებაში მოიყვანს და ერთ-ერთი რაც ჩვენ გვევალება ქართველებს, იმ ქართველებს, რომლებიც დღეს ცოცხლები ვართ, რომლებიც დღეს ცოცხლები იმიტომ ვართ, რომ ჩვენმა წინაპრებმა მოიტანეს ეს ქვეყანა ჩვენამდე და ჩაგვაბაროს ჩვენ იმისთვის, რომ ჩვენი ჩავაბაროთ ჩვენ მომავალთაობას უკეთესი იმაზე, ვიდრე ჩავიბარეთ ჩვენ და ეს არის ჩვენი ვალი. არა მარტო სვანების, ნებისმიერი ადამიანის, რომელიც საქართველოში ცხოვრობს. ასე რომ მე არ გავაგრძელებ, ვერც არ ვლაპარაკებ და შემიძლია თქვა, ჩვენი მხრიდან თუკი რამის გაკეთება იქნება შესაძლებელი იმისთვის, რომ აქაურობა არ დაზიანდეს, აქაურობას არ მოექცე ველურად, აქაურობა არ გააპარტახოთ ისე როგორც აპარტა გააპარტახეს საყდრის და ასე შემდეგ ბევრი ეგეთი ადგილი ჩვენ ვიცით რა უქნეს საქართველოს ბოლო წლებში. ჩვენამდის ყველაფერს გავაკეთებ და თუკი რამე შესაძლებლობა იქნება თქვენთან ერთად მოგვეცნება, რომ აი თუკი რამეს შევძლებთ გავაკეთებ ყველაფერი ერთად. დიდი მადლობა, ჩემო კარგებოდა. გაიხარა. მადლობა.